Gogitoli ce da prunda. Medgitit gheseri trobam gla. Ყველაზე ამბიციური პროექტი, ნახავთ იმას, რაც საქართველოში პირველად გაკეთდა. Ჩემო თვალნათელო გოგი არის ჩემო სანადრელო. ეს როგორი ბედნიერი არ? Ოდეს მე დიდი ხოფი. Მე უღლე რომელთან ერთადაც მან სიცოცხლის ბოლო წუთები გაატარა. ფეხბურთელების ძოლები. Პირველად ქართულ ტელესივრცეში გამოჩნდა მთავარი მწვრთნელის მთავარი დასაყრდენი. ბლიცი საინტერესო სტუმრით. პრინციპში ეკუთვნის რომ თქვა რომ შოთი ჩემზე მაგარი იყო. ჭორებზე ბუბაკი კაპიძე გიპასუხებთ. მაგის მერე ძალიან ბევრი შესაძაგლი დაიწერა ჩემზე. Ყოველ ოთხშაბათს საღამოს 10 საათზე ექსკლუზიურად რუსთავიორის მაყურებლისთვის ნანუკა შოუ ჩვენს ეთერში.